ჩვენ უზრუნველყოფთ თქვენი სრულების ხარისხი ან ასრულება. ჩვენ დავზოგავთ თქვენს დროს და მოგასწვით, რასაც მოისურვებთ. ეს არის რამდენიმე სარეკლამო სლოგანი კომპანიებისა, რომელთა ბიზნესაც პროდუქციის როლი და უდანაკარგო მიწოდება წარმოადგენს. თანამედროვე მსოფლიო წარმოადგენელია მსგავსი ბიზნესის გარეშე. ჩვენ დღეს მსოფლიოს ერთ-ერთ უძველეს ასეთ კომპანიასა და მის დამფუძნებელზე მოგითხრობთ. ეს არის კომპანია UPS-სა და James, იგივე Jim Case-ის დიდი ბიზნესი რადიო პალიტრისა და პალიტატივის ეთერში. მე ვარ გიორგი კალანდაძე, გამარჯობა. როდესაც Jim Case-ი მხედი აღნიშნულ ბიზნესს მოჰკიდა, ყველაზე გავრცელებული სატრანსპორტო საშუალება, რომლითაც პროდუქცია გადაიზიდებოდა, ცხენშებმული ფორანი იყო. იმდროინდელ ამერიკაში სისწრაფით იზრდებოდა მოთხოვნა კურიერულ მომსახურებაზე, თაც ეს იყო საკმაოდ ნაკლებ ხარჯიანი ბიზნესი, რადგან მსგავსი სერვისის მიმწოდებელი ფირმები ყველაზე რთული სამუშაო შესრულებას მოზარდებს ავალებდნენ, მათკი საკმაოდ ცოტას უხდიდნენ. Jim Case-ის საკმაოდ ადრე მოუხდა ოჯახის ხარჯებს ეს რუნვა. ჯერ მხოლოდ 11 წლის იყო მამა, რომ გარდაეცვალა და სწორედ მას მოუწია ზრუნვა დედასა და უმცროს დაძმებზე. სკოლაში სწავლის გაგრძელებაზე ლაპარაკეც კი ზედმეტი იყო. აუცილებელი გახდა ისეთი სამსახურის პოვნა, რომელიც მისი მრავალრიცხოვანი ოჯახის ფიზიკური გადარჩენისთვის იყო აუცილებელი. პირველად ჯიმი მახლობელ უნივერმაღ ბონ მარჩში დასაქმნა შიკრიკად. მის ხელფასს წარმოადგენდა 2.5 დოლარი საათში. ჯიმის მოვალეობებს სიეტლის მასშტაბით შეკვეთების მიტანა წარმოადგენდა. რამდენიმე კვირაში მან უკეთესი ადგილი იპოვა, სადაც კვირაში 9 დოლარით მეც უხდიდნენ. ეს იყო ჯიმისთვის კარგი გამოცდილება. ამჯერად მას უკვე 2.5 დოლარს კი არა, 3 დოლარს უხდიდნენ კვირაში. სამაგიეროდ შესასრულებელი სამუშაოს მოცულობაც უფრო მეტი იყო. ჯიმს დილიდან გვიან ღამემდე უქმე დღეების გარეშე უწევდა მუშაობა. მომდევნო სამსახური მსგავსი იყო, თუმცა კომპანია გახდა გაცილებით სოლიდური, რაც შრომის ანაზღაურებაზეც აისახა. ფირმას ერქვა American District Telegraphy და იქ ჯიმის თითქმის 15 დოლარი ჰქონდა კვირაში. თანაც, როგორც წესი, ჯიმს ადრესატამდე არა ამანათი, არამედ დეპეშა მიჰქონდა, ხანაც ასრულებდა კლიენტების სხვა დავალებებს. მახლობელი მაღაზიიდან სხვადასხვა სურსათი მიჰქონდა მათთვის, რომელთაც ამის გაკეთება სხვადასხვა მიზეზთა გამო არ ან ვერ შეეძლო. ამასთან ჯიმის ასევე უწევდა ბავშვების ძიძობა მაშინ, როდესაც მშობლები აუცილებელი მიზეზების გამო საკუთარ შვილებთან ყოფნას ვერ ახერხებდნენ. იმ დავალებებს შორის, რომელთაც ჯიმს აძლევდნენ, ეგრეთ წოდებული დეტექტივის როლის შესრულებაც იყო. მას უწევდა სხვადასხვა ადამიანებისთვის თვალყურის დევნება. მოკლედ, მისი დავალებები იყო სხვადასხვა და, რაც მთავარია, ჯიმისთვის ბევრად საინტერესო. ახალ სამსახურს კიდევ ერთი უპირატესობა ჰქონდა საქმე ისე, რომ ჯიმი დაკავებული იყო მხოლოდ საღამოები და გამოსასვლელ დღეებში. ეს კი იმას ნიშნავდა, რომ მას შეეძლო სწავლა გაეგრძელებინა. არა და სწავლა Jim Case-ის ძალიან უყვარდა. მეტიც, სურვილი ჰქონდა ჰარვარდის პრესტიჟულ უნივერსიტეტში ჩაებარებინა. ერთხელ ჯიმს კითხეს, რომელ უნივერსიტეტში სურდა მას სწავლის გაგრძელება. ჰარვარდის უნივერსიტეტში, რადგან ის თვით პრეზიდენტ რუზველტს ჰქონდა დამთავრებული, ასეთი იყო მისი პასუხი. ამავე დროს ჯიმი მისის კარგად იცოდა, რომ ჰარვარდში სწავლა ძალიან ძვირია და სწავლის საფასურის მოგროვება მხოლოდ ხელფასთან განახული ფულით ვერ მოგროვდებოდა. 1903 წელს Jim Case-ი თავის ორ მეგობართან ერთად საკუთარი საქმის დაწყება გადაწყვიტა. იმ წელს ჯიმის 15 წელი შეუსრულდა. მისი მეგობრებიც ასევე შიკრიკები იყვნენ. ჯიმიმ განსაკუთრებული გულდაწყვეტის გარეშე დატოვა American District Telegraphy და ამ ხნის მანძილზე მოგროვილი 30 დოლარის ოდენობის დანაზოგით იყიდა წილი ახლად დაარსებულ ფირმაში City Messenger Company. ბევრისთვის გასაკვირად ახალი ფირმა დაარსებიდანვე საკმაოდ წარმატებული გამოდგა. ამაში ლომისწვლელი ჯიმის ინოვაციურმა გამოგონებამ შეიტანა. ახალ ფირმაში შეკვეთების მიღება ტელეფონის მეშვეობით დაიწყეს, რომელიც იმხანად ქალაქის უზრუნველყოფილ მოქალაქეებს შორის უკვე საკმაოდ იყო გავრცელებული. ფირმის წარმატებას ხელს უწყობდა კიდევ ერთი გარემოება. Jim Case-ისთვის ეს იყო შესაძლებლობა მოეგროვებინა ჰარვარდის უნივერსიტეტში სწავლისთვის აუცილებელი თანხად და მან ეს ჩინებულად შეძლო. ჯიმმა ბავშვების ოცნება აისრულა და ჰარვარდის უნივერსიტეტში ჩააბარა, თუმცა უკვე პირველივე სემესტრის ბოლოს მიხვდა, რომ ლექციებსა და ბიბლიოთეკებში ჯდომა მისთვის საკმაოდ რთული იყო. გარდა ამისა, ჯიმი ახალ მედიამ გაიტაცა, სურვილი გაუჩნდა ნევადას შტატში ოქრო მოეპოვებინა. ნევადა იყო შტატი, სადაც ჯიმი 17 წლის წინ დაიბადა. მისი დაჟინებული თხოვნით ფირმა, რომელიც წარმატებულად საქმიანობდა, კომპანიონებმა გაყიდეს და ჯიმი თავის ერთ მეგობართან ერთად ნევადაში წავიდა. მას ოქროს მოძიება სურდა, თუმცა მან ეს ვერ შეძლო. თუმცა გამდიდრება მაინც მოახერხა და ეს განახორციელა ნევადაში კიდევ ერთი კურიერული კომპანიის ამოქმედებით. მისი ახალი კომპანიონები ისეთივე უიღბლო ოქროს მაძიებლები იყვნენ, როგორც თავად ჯიმი. ახალი ფირმა ქალაქ გოლდფილდში დაარსდა, თუმცა სეტლისგან განსხვავებით, სადაც ბიზნესი ცივილიზებულ ჩარჩოებში ვითარდებოდა,
ნევადაში ეგრეთ წოდებული ველური დასავლეთის კანონები ცხოვრობდნენ. ერთ-ერთი ასეთი გარჩევებისას ტრაგიკულად დაიღუპა ჯიმის თანაკომპანიონი. ეს საკმარისი მიზეზი იყო საიმისოდ, რომ ბიზნესი ნევადაში დაესრულებინათ. მშობლიურ ქალაქში ჯიმი ოქროსა და ქონების გარეშე დაბრუნდა. სამაგიეროდ ზუსტად იცოდა, როგორ და რა უნდა გაეკეთებინა. ერთადერთი, რაც მას არ განუახლებია, სწავლა იყო. მან კარგად იცოდა, რომ ცხოვრებისეულმა სკოლამ მან იმაზე მეტი მისცა, ვიდრე ამას ნებისმიერი უნივერსიტეტი შეძლებდა. ჯიმი უკვე 19 წლის გახდა. მან მოინახულა თავისი ძველი მეგობრები და მათთან ერთად ახალი ფირმა დააარსა. ახალი საქმისთვის მას $100 დასჭირდა, რომელიც მეგობრისგან ისესხა. 1907 წლის აფხულში სიეტლის გარეუბანში სახლის ერთ პატარა სარდაფში მუშაობა შეუდგა ფირმას აღმავშღერადი დასახელებით American Messenger Company. ოფისი საერთო ფართობი მხოლოდ 10 კვადრატული მეტრი იყო და ის ერთ-ერთი კომპანიონის ბიზნესგან იყო ნაკირევი. იჯარის კიდაც შეადგენდა თვეში $25. თუმცა მალე გაირკვა, რომ ახალი ფირმის მეპატრონეებს არ შეეძლოთ იჯარის კიდის სრული გადახდა, ამიტომ სარდაფის მეპატრონეებს $15-ამდე შეამცირა. ახალი ფირმის ოფისის აღჭურვილობა წარმოადგენდა ძველ ავეჯს, ორ ტელეფონსა და შეკვეთების ჩასაწერ ძეგლს. ჯიმმა და მისმა პარტნიორებმა დაბეჭდეს ორი სახის ბლანკი. პირველი მათთვის, ვინც შეკვეთებს განახორციელებდა და მეორე კი სარეკლამო. ფირმის სარეკლამო სლოგანი ასე ჟღერდა: „საუკეთესო მომსახურება ყველაზე დაბალ ფასად“. ეს შესაძლებელი რომ ყოფილიყო ჯიმმა რამდენიმე პრინციპი დანერგა. ისინი დღესაც მუშაობს და თავისი წვლილი შეაქვს ბიზნესის განვითარებაში. ჯერ ერთი კომპანიისთვის თითოეული კლიენტი მნიშვნელოვანი იყო და მას განსაკუთრებული ყურადღებით უნდა მოკიდებოდნენ. თავდაპირველად ამის შესრულება რთული სულაც არ იყო, რადგან კომპანიის ოფისში ყოველდღურად 50 ადამიანზე მეტი არ რეკავდა. მეორეც, არ შეიძლებოდა კლიენტის მოტყუება. კონკურენტებისგან განსხვავებით კომპანიაში არასდროს პასუხობდნენ, რომ უსწრაფესად დაიწყებდნენ მათი შეკვეთის შესრულებას, თუ იმ დროისათვის თავისუფალი კურიერი არ ყავდათ. ასეთ შემთხვევებში კომპანიაში პასუხობდნენ, რომ კურიერი მათთან იქნებოდა კონკრეტულ ვადაში და ეს ასეც ხდებოდა. მუშაობის ასეთი სტილი კლიენტებს მოეწონათ. ნივთის მიტანა ქალაქის უბნების სიშორიდან გამომდინარე ღირდა $15-დან $65-ამდე. სხვილ კლიენტებს ყოველთვიური შეღავათებიც ჰქონდათ. თავდაპირველად American Messenger Company-ში მხოლოდ 8 კურიერი მუშაობდა. ისინი კომპანიის ხელმძღვანელებმა საგულდაგულოდ შეარჩიეს. იყო აუცილებელი პირობა, მოზარდებს აუცილებლად ოჯახში უნდა ეცხოვრათ. გარდა ამისა, სამუშაოზე აყვანისთვის საკმარისი პირობა იყო ფირმის მფლობელების რეკომენდაცია. ასევე მწვანე გზა ჰქონდათ ანთებული ჯიმისა და ფირმის სხვა მფლობელთა უმცროს ძმებსა და მეგობრებს. კიდევ ერთ აუცილებელ პირობას წარმოადგენდა ის, გააჩნდა თუ არა შეკრიკად მუშაობის დაწყების კანდიდატს ველოსიპედი და იცოდა თუ არა მისი ტარება. იმხანად ტვირთი ძირითადად ფორნებით გადაიზიდებოდა, ხოლო ამ ბიზნესში ველოსიპედისტების ჩართვა ნამდვილად გაამართლა. აღსანიშნავია, რომ როგორც კი მოიზარდა American Messenger Company-ში დაიწყო მუშაობა ჯიმი კეისის უმცროსმა ძმამ, ჯორჯმაც. დადგენილი წესების თანახმად, მას სამუშაოზე მოწყობა არ გასჭირებია. სამსახურში ის უფროსი ძმის რეკომენდაციით მიიღეს. მოგვიანებით ჯორჯმა ძმისეულ კომპანიაში საკმაოდ მაღალი თანამდებობას დაიკავა. რეკლამის შემდეგ შევიტყობთ, როგორ გახდა სიეტლში მდებარე მცირე კურიერული ფირმა მსოფლიო გაძიზდობის ბიზნესის ერთ-ერთი გიგანტი. ათასწლეულ წელს ჯიმ კეისის ფირმას კონკურენტი გამოუჩნდა, ვინმე ევერტ მაკეიმმა სიეტლში დააარსა კურიერული მომსახურების ფირმა Motorcycle Delivery Company. დასახელებიდან ჩანს, რომ ახალი ფირმა საქმიანობას მოტოციკლების მეშვეობით ახორციელებდა. მოტოციკლი კი მოგეხსენებათ ველოსიპედზე უფრო სწრაფია. იმ დროისათვის კეისის ფირმას ორი უპირატესობა ჰქონდა, მას ათვისებული ჰქონდა ბაზრის დიდი ნაწილი და გაჩნდა კარგი რეპუტაცია. ამის მიუხედავად ჯიმმა და ევერტმა მალე საკუთარი ფირმები გააერთიანეს. გაერთიანებულ კომპანიაში ევერტი საგარეო კავშირებს კურირებდა, მის ფუნქციებში ასევე შედიოდა მსხვილ კლიენტებთან ურთიერთობა. გარდა ამისა, დაკავებული იყო პერსონალითა და მონაწილეობდა კორპორატიული გაზეთის შექმნაში. ჯიმმა თავის ფუნქციად გასაზღვრა მიწოდების სფეროს კურირებაც. 1913 წლის 13 ოქტომბერს ფირმამ თავისი პირველი სატვირთო ავტომობილი შეიძინა. ეს იყო მოდელი Ford T, რომელიც $290 ღირდა. ფირმამ დამატებით $125 დახარჯა მისი გადაკეთებისთვის, რომ სატვირთო გადაზიდვისთვის ყოფილიყო უფრო მეტად მორგებული. იმავე პერიოდში შეიცვალა ამანათების გაგზავნის წესიც. თუკი მანამდე კურიერი, რომელიც პაკეტს იღებდა, მომენტალურად მიდიოდა დანიშნულების ადგილას,
ახლა შეკვეთების რაოდენობის ზრდასთან ერთად ყველა ამანათი იგზავნებოდა ერთ შემკრებში, სადაც ხდებოდა მათი სორტირება და ისე გაგზავნა ადრესატამდე. ამანათის განაწილების ამ წესმაც ნამდვილად გაამართლა. კომპანიის საქმეები კარგად წავიდა. თანხის ნაწილს ფირმის მეპატრონები ავტოპარკის განახლებაზე ხარჯავდნენ. თავდაპირველად მათ სხვადასხვა ფრად ღებავდნენ, რომ შექმნილიყო შთაბეჭდილება, რომ ფირმას რეალურზე მეტი მანქანა აქვს. თუმცა უკვე 1931 წელს კომპანიის მფლობელობაში 510 ავტომობილი შედიოდა, 1948 წელს 4069 ერთეული. დაარსებიდან 95 წლის თავზე კი UPS-ის ავტოპარკში 88000 მანქანა ირიცხებოდა და ისინი აწდიდნენ 13.5 მილიონ გზავნილს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. შორეულ 1919 წელს ჯიმ კეისი 10 წარმატებაზე ვერც კი ოცნებებდა. მისთვის მთავარი იყო ახალი ფილიალების გახსნა მას შემდეგ, რაც სიეტლში ბაზრის ერთპიროვნული ლიდერი გახდა. მომდენო ფილიალი ჯიმმა და მისმა მეგობრებმა ოკლენდში გახსნეს, ერთ წლის თავზე კი ლოს-ანჟელესის ოფისიც ამოქმედა. იმ დროისათვის კომპანიას სახელი კიდევ ერთხელ გადაერქვა და ეწოდა ის, როგორც ჩვენ დღეს ვიცნობთ, United Parcel Service. სახელის გამოსვლასთან ერთად შეიცვალა კორპორაციული ფერიც, ის მუქი ყავისფერი გახდა. როგორც მედიაში წერენ, როგორც დასახელება, ისე ფერი ჯიმსა და ევერტს ახალმა კომპანიონმა ჩარლზ სედერსტორმა შესთავაზა. მან კორპორაციის ფერად ყავისფერის არჩევა იმით ახსნა, რომ მას ჭუჭყი და მტვერი ნაკლებად ედება და დიდი ხნის განმავლობაში მანქანა ელეგანტურობას ინარჩუნებსო. ასევე დღის წესრიგში დაისვა პერსონალის უნიფორმირების საკითხიც. სხვადასხვაორის 1985 წლამდე, სანამ კომპანიამ თავისი პირველი სარეკლამო კამპანია არ დაიწყო, ფირმის საუკეთესო რეკლამა სწორედ თავად UPS-ის ემბლემიანი ავტომობილი იყო. რაც შეეხება ლოგოტიპს, ის კომპანიას 1961 წლიდან აქვს. 1927 წლისათვის ფირმას უკვე ჰქონდა ფილიალები ამერიკის თითქმის ყველა მსხვილ ქალაქში წყნარის ზღვის სანაპიროზე, თუმცა ჯიმი მაინც გაფართოებაზე ოცნებობდა. 1929 წელს UPS-ი პირველი კომპანია იყო, რომელმაც საკუთარ კლიენტებს სატვირთო ავიარეისები შესთავაზა. ამისათვის კომპანიაში ჩამოყალიბდა ქვედანაყოფი United Air Express-ი. დიდმა დეპრესიამ, რომელმაც ამერიკა 1929 წელს მოიცვა, ჯიმ კეისისა და მისი მეგობრების გეგმების შეცვალა მათი ახალი პროექტი, რომელიც 650,000 დოლარი ღირდა, ვერ განხორციელდა. რაც შეეხება მეორე მსოფლიო ომს, იმ პერიოდში UPS-ის ერთ-ერთ ძირითად მიმართულებად ფრონტის ხაზიდან წერილების გამოგზავნა წარმოადგენდა. UPS-ის თანამშრომლებს იმ პერიოდში ფაქტობრივად როგორც ფრონტის ხაზზე, ისე უწევდათ მუშაობა, თანაც კომპანიას აშკარად არ ყოფნდა პერსონალი დაკისრებული მოვალეობების შესასრულებლად. ახალგაზრდა მამაკაცები სამხედრო სამსახურში იყვნენ გაწვეულნი. ასევე ეკონომიურად იხარჯებოდა საწვავით. მეორე მსოფლიო ომის დროს არსებობდა გარკვეული შეზღუდვები საწვავისა და ზეთის გაცემაზეც. კომპანიამ აღნიშნული პრობლემები იმით გადაჭრა, რომ ცხოლებად ქალბატონები აიყვანა. ბენზინზე მომუშავე ავტომობილების ნაცვლად კი ფირმამ ელექტრომობილების, იოქერ ელექტრიკების გამოყენება დაიწყო. მეორე მსოფლიო ომის დასრულების პირველ წლებში თვითმბრუნვა მკვეთრად დაეცა. ამერიკელებმა, რომლებმაც საკუთარი ავტომობილები შეიძინეს, დამოუკიდებლად დაიწყეს მაღაზიებიდან საკუთარი პროდუქციის წაღება. აღნიშნული სირთულის მიუხედავად, კეისიმ ახალი მიზანი დაისახა, მომსახურებოდა მხოლოდ მსხვილ კორპორატიულ კლიენტებს. მისი ოცნება იყო, რომ კომპანია UPS საზოგადოებრივი გადაზიდვების სტატუსი მიეღო. შესაძლებელი ყოფილიყო ტვირთის გადატანა ქვეყნის ერთი ნაწილიდან მეორეში. იმხანად ამ პროცესში რამდენიმე გადამზიდველი იყო ჩართული, რაც ხშირად სერიოზულ პრობლემებსაც კი ქმნიდა. საქმე ისაა, რომ შტატის საზღვრების გადაკვეთისას აუცილებელი იყო ფედერალური მთავრობის ნებართვა. ასევე აუცილებელი იყო ყველა იმ შტატის ხელისუფლების ნებართვა, საიდანაც და სადაც ტვირთი უნდა ყოფილიყო ტრანსპორტირებული. იმ პერიოდში მთელი ამერიკის მასშტაბით ფიზიკური და იურიდიული პირების მომსახურების უფლება მხოლოდ ერთ ოპერატორს, ამერიკის საფოსტო სამსახურს გააჩნდა. UPS-ი 30 წლის განმავლობაში ცდილობდა მიეღო უფლება ტვირთი გადაეტანა ამერიკის 48 შტატში. ეს პროცესი 1975 წელს წარმატებით დასრულდა. იმ პერიოდში ბევრს არც კი შეეროდა, რომ კერძო კომპანია შეძლო წარმატებით გაეწია კონკურენცია მსხვილი სახელმწიფო სტრუქტურისთვის, ამერიკის საფოსტო სამსახურისთვის. თუმცა სხვაგვარად ფიქრობდა ჯიმ კეისი. მას ჰქონდა ზუსტი გათვლები ეს, როგორ უნდა განხორციელებინა. ის მხარეს იყო ასევე ტექნოლოგიური სიახლეები. ერთადერთი მიმართულება, როდესაც ჯიმ კეისის ფირმას სხვა კომპანიების მხარდაჭერა სჭირდებოდა, საავიაციო გადაზიდვები იყო. თუმცა წლების შემდეგ UPS-მა საკუთარი ავიაფლოტი ჩამოაყალიბა. 1981 წელს ამერიკის ავიაციის ფედერალურმა ადმინისტრაციამ კომპანიაზე გასცა ასეთი ფლოტის ქონისა და შენახვის ნებართვა. ჯიმ კეისის ფირმამ შეიძინა რამდენიმე თვითმფრინავი, რომელსაც პერიოდულად UPS-ის სხვა ავიაკომპანიებზე აქირავებდა. ავიაფლოტი სრულფასოვნად ამუშავდა მხოლოდ
1987 წლიდან. მანამდე ფირმამ გადაამზადა 800 პილოტი და 500 მექანიკოსი. განხორციელდა სამგზავრო თვითმფრინავების სატვირთოდ გადაკეთება და ამოქმედდა საკუთარი საოპერაციო ქსელიც. გავრცელებული ინფორმაციით, თავის საქმიანობისას UPS Airlines იყენებს უნიკალურ საინფორმაციო სისტემას კომპას, რომელიც ინფორმაციის ანალიზისა და 6 წლით ადრე ფრენების დაგეგმვის საშუალებას იძლევა. მეორე პროგრამა ინფორმაციას აწვდის ქვეყნების საბაჟო სამსახურებს ბორტზე არსებული ტვირთის თაობაზე. შესაბამისად, საბაჟო დოკუმენტაციის გაფორმება ჯერ კიდევ თვითმფრინავის აფრენამდე იწყება. კომპანიის განვითარების ახალი ეტაპი დაიწყო 1980-იანი წლებიდან, როდესაც UPS-ი მსოფლიოს ბაზარზე გავიდა. მან საკუთარი მომსახურების განხორციელება დაიწყო არამხოლოდ ამერიკის კონტინენტზე, არამედ ევროპაში, აზიასა და აფრიკაში. სადღეისოდ UPS-ი მსოფლიოს 200-ზე მეტ სახელმწიფოში საქმიანობს. ერთ-ერთ ინტერვიუში ჯიმ კეისიმ თქვა, ჩვენ პრაქტიკოსები ვართ და არა მეოცნებენი. გეგმები და ოცნებები რეალობად არის ის ქცევა, სადაც არ გამოშთებიან ადამიანები, რომელთაც მათი განხორციელება შეუძლიათ. ჯეიმს იგივე ჯიმ კეისი 1983 წელს გარდაიცვალა. ოჯახი და შვილები მას არ ყოლია, ამდენად საკუთარი 50%-იანი წილი კომპანიაში მან უანდერძა საქველმოქმედო ფონდს, რომელიც დედამისის ენ კეისის ხსოვნის საპატივსაცემოდ შექმნა. სხვადასხვაორის ჯიმი ყოველთვის წინამდეგი იყო, რომ კომპანიის აქციები საჯაროდ გაყიდულიყო საფონდო ბირჟაზე. მისი განცხადებით, ფირმის აქციები მხოლოდ კომპანიის თანამშრომლების საკუთრებაში უნდა ყოფილიყო. 1990-იანი წლების ბოლოს საკუთრების ასეთი სქემა კომპანიის განვითარებისთვის შემაფერხებელ გარემოებათა იქცა და 1999 წელს შეიცვალა. კომპანიის აქციათა 10% საფონდო ბირჟაზე გავიდა. ჟურნალ Forbes-ის მსოფლიოს 2000 უმსხვილესი კორპორაციის რეიტინგში კომპანია UPS-ი 163 ადგილს იკავებს. მისი საბაზრო კაპიტალიზაცია თითქმის 90 მილიარდი ამერიკული დოლარია. მთელი მსოფლიოს მასშტაბით მასზე 395,000 ადამიანი მუშაობს და ამაჩვენებლით კომპანია ამერიკის ერთ-ერთი საუკეთესო დამსაქმებელია. ეს იყო დიდი ბიზნესი რადიო პალიტასა და პალიტატივის დროებით.